მოგესალმებით მეგობრებო. ეხა მოკალათი ცენაც ჩემ გოგო აქ და დღეს შემოスル კითხوفზე მინდა იმასუხოთ მე კიდე ერთი რაღაც მაქვს ჩასაწერი ლაივი. უფსურებსაც მოგვიყევი როგორც დუალურსულსაც მოგვიყვევითო და მაგას მოვყვები. უბრალოდ ეხა დღეს დიდი შემოვიდა ესეთი კითხვევი რა. ძალიან საინტერესო საინტერესო რატომ არის სიტყვა თვითონ საინტერესო ისეთ მეგობრებო აა მიგანიშნებს შინაგანზე ინტერზე მიგანიშნებს ხებიცა როდესაც რაღაცას იცნო თუ შინაგანით არ გაიცანი და არ გაითავისე იმას ვერც გადმოსცემ ასე რომ მოდი ვისაუბროთ ამ ამ საKIT-ixe აა astralში გასვლა არის თუ არა ადამიანისთვის აა სასიკეთო და ખ્રિસ્તે აღიარებს თუ არა медитацииას. კიდე კითხვა გზენდებოდა ასე რომ რომელი წყაროდან ვიცით რომ ખ્રિસ્તે აღიარებს медитацииას და მასზე ვისაუბრებთ. Astralში გასვლა არის ესეთი, მეგობრებო. არსებობს ესეთი სწავლებები. არა ერთი სკოლა და არა ერთი piradi, კერძო პირი, რომელიც ასწავლ ის ასტრალში გასვლას. აა არსებობს გარჯიშები, რითიც შეგიძლიათ გახვდეთ ასტრალში. მაგრამ მე გკობრებო, მინდა გითხრათ რა, რომ ასტრალში გასulisაც თუ კი თქვენ გადაწყვეტთ რომ ასტრალში გახვდეთ, ვიღაც ამ მასშტაბების მიშეობით მაშინ უნდა იცოდეთ ისიც, ამ ზათიყოთ იმისთვის, რომ astral-ში გასვლის დროს იქ რა სიტუაციაც დაგხვდებათ. იმ უკვე უკან, ანუ უკან აღარ არსებობს, ანუ რა თქმა უნდა, თქვენ უკან დაბრუნდებით, მაგრამ იქ რასაც იხილავთ, ან რაც გადაგიკიდებათ, ან რას გადააეყრებით, იცოდეთ, რომ თუ თქვენ არ ხართ გამოცდილი პირი, და არიცით როგორ იბრძოლოთ ან როგორ რომ როგორი მეთოდები მოქმედებს ამათო იმ დროს, მაშინ აბსოლუტურად დამოკიდებული ხართ თქვენს მასშტაბელზე. და თუკი თქვენს მასშტაბელზე ხართ დამოკიდებული, მაშინ თქვენ აქ უკვე დამოკიდებულება გიჩდებათ ხთები, დამოკიდებულება არის ის, რომ თქვენით ვერაფერს აღარ გადაწყვეტთ. ანუ თქვენ შესაძლებელი არ რომ გამოიמושოთ რაღაცა მეთოდი შემდეგ ამა თუ იმ გააჭნიეთ რა სიხშირეზე მოხდებით, რომელ აストრალში მოხდებით? სად გაგიყვანთ ეს აストრალი, ხომ? დაბალ სიხშირეებში თუ მაღალ სიხშირე F-ში და თუ კი თქვენ მოხდებით დაბალ სიხშირეების აストრალში, მაშინ ძალიან საშიშია ამ დროს. აქედან გამოსვლა და გამოსვლის შემდეგაც უკვე უკან აღარ არსებობს ის, რასაც თქვენი ხილავთ, ის იქნება თქვენი თანამგზავი. აქედან გამომდინარე მე არავის არ ვურჩევ თავისი ნები და ასტრალში გასვლას, იმიტომ რომ ეს არის ეციური ძალების საქმე. თუ კი ისინი თავისი ნებით გაგიყვანენ ასტრალში, ეს სხვა საკითხია და მაშინ მოგეთხოვება შენ ასტრალში გასვლა, მაგრამ როცა შენ შენი ნებით ადგები და გადიხარ ასტრალში, მაშინ შენ die passuxis geblobs irgendschen stauze a astralshi gasulobistvis arsebots aseti sashishroeba im sivtseshi romesits gavidnen esa tu is suli anu arseba tsamo iqolon tan anu tan gamoqot romeli mi arseba romelits shemdeg qovel twis sheuutsuxebs guls itom rom რადგან ამ ადამიანმა ჯერ არიცის ანუ ადამიან ეს მოყოლელებიდან ვიცი მე თავად არ გამომიცდია ასტრალში გასვლა მეგობრო არავითარ შემთხვევაში მე ასეთ რაღაცებს არ მივხვდები ვიცი ტექნიკები არ მიმიმართავს იმით რომ ვიცი ჯამ ხოლოსაში შროება მოყვება ამას და რატომავითქია თავი თუ თვითონ სამყარო თავად არ ამატკივინებს ჯერ თავს ანუ თავში ნებით არ ჩაერევა ჩემს ცხოვრებაში არამედ ჩემინებით თავი რატომ ავითკიო ხომ? აა როდესაც გadmokhvalelia ესე თუ ის არსებები, ანუ უხილავი არსებები, რომელსაც უკვე თქვენ ხედავთ, აა აგიკიდებიან და დაგიწებენ ამათო იმ სიტუაციაში ტვინის ბურღვას, ან დაშინებას, ან რაიმე სახის ზეწოლას, უკაცრავად. აქ უკვე თქვენ იძულებული ხდებით რომ იმართოთ პროფესიონალს. რომensაც რა თქმა უნდა მე რე ენერგიათ უჭდება ის რომ თქვენის პიროვნებები ეს არსებები მოხსნათ, ჩამოხსნათ და აქედან გამომდინარე თქვენ ტვირთავთ ამ სამყაროს წღويلად და არა კანონზომიერად. ამიტომ ნუ დააბინძურებთ სამყაროს თქვენს თავს პირველ რიგში, ნუ დააბინძურებთ თქვენს energetikul wells. გაიცანით ჯერ ის, რაც მოგეცათ, ანუ თქვენი თავი გაიცანით ჯერ, იქიმიდან ირამი არის ამოსაგები, რომ astral-ში გასვლისთვის კარგად გაწმენდა გჭირდებათ. თუ თქვენ არ გაწვენდილხართ ჯერ და არ გაგიწმენდიათ თქვენი სულიერი მდგომარეობა, და ჩათვალეთ, რომ astral-ში გასვლა არის თქვენთვის გამართლება, ან გაგიმართლებთ, ან არა. ихлай شويه азартული תאמושביვით ამ გამოდის მაგრამ נו ეצדבით რომ אתאמושოთ იმ სამყაროებს რომელიც ჯერ არ გაგიცნ्यात מეგობრებო. იცოდეთ, რომ შესაძ ცული თქვენი სული, ან თქვენ თავზე მუშაობთ, თქვენს სულს გაצმენტთ, ხომ? თავის თავად გახსნებად ის אסטרალები რომელიც უნდა გაიხსნას. აი ეს უკვე სასაკითხია, ხომ? როგორც ვთქვით. თავისთავად გახსნილი ასტროლები უკვე ღვთისნებით ხდება და აგ უკვე ის ზეციური ძალები ერევიან და ისინი გაჩვენებენ იმ კარებს კარს ღიღებენ რომელიც შენ უკვე რომlistwisats მზად ხარ და რომlistwisats შენ მზად არ ხარ ნუ ეპოდინები ეს არის აბსოლუტურად სიხარბე სიხარბე არის ეს რაი მინდა მინდა გავიგორ არ მინდა გავიგორა ახლა მეორე საკითხზე ვისაუბროთ. არსებობს თუ არა ა აღიარებს თუ არა ქრისტე მედიტაციას? და რა წყაროებიდან ვიცით ეს ჩვენ? რა თქმა უნდა, ამას წყაროები როცა ქრისტე პირდაპირ გეუბნება ჩადის შენ გულში. გულში როგორ უნდა ჩახვიდე, როცა თუ მედიტაციაში არ შეხვედი? ანუ ხომ ლოგიკურია, ხა როცა ეკლესია შენ გიკრძალავს მედიტაციას? პირდაპირ გეობნენ ბაკრიშე ჩადიშენს გულში და იძლოცვა რასაც დაგაყენებენ ხოლმე დილით და გალოცინებენ და შენ თავზე პირდაპირ შეურაცხყოფათ პირდაპირ შენს თავს ხვთვის წინაშე შეურაცხყოფას გააყენებინებენ რომ შენ ხარ მეძავი შენ ხარ მრუში შენ ხარ მკვლელი შენ ხარ ყო 1000ნაირი ყოველფერ чуდი ხა თურმე იცოდეთ მეგობრებო რომ ეს არ არის მედიტაცია და გულში ჩასვლის მეთოდი, რას ქრისტემ დაგვიტოვა, ეს არის აბსოლუტურად დაбинცურებული energetikuli suliskan gadmosuli ločva, romelis ičmindeboda tsqendis periodži ta šemdeg šven mogvaxuies es taš, rom turme episkoposebistvisas unda i ločo, patriarkistvisas unda i ločo, quella paranormaluri adaministvis unda i ločo da mere შენი თავისთვის მითხარი, რა ძალა უნდა დაგრჩეს, რომ შენი თავის განცმენისთვის ილოცო და შენი გულში ჩასასვლად ილოცო. აბსოლუტურად დარღვეული აქვს ყველანაირი კანონი, აი იმ ხალხს, ვინც დღეს თავის ქრისტიანს უწოდებს და შავკავებში და ანაფორებშია გამოწყობილი, მე მადვიშურებ გამოფხიზლებას რა, მოუსმინონ ქრისტეს, მოუსმინეთ ქრისტეს. ქრისტე გავალებს ყოველდღიერთად ერთ ლავცას, ეს არის мамаო ჩვენო შედი შენ ოთახში და იქ მუხლებზე დადგები, დაწვევი, ზურგზე დაწვევი, მუცელზე დაწვევი, თუ რა მდგომარეობაში მოგინდება ყოფნა ამ ლოცვის დროს? ეს მხოლოდ შენი საქმეა. ქრისტე ამას გavalებს და შენ თუ კი ყოველდღიდ შენ თავს პირდაპირ იმ წნეხში ამყოფებ, რომ თან სამსახურ შეხარ გასახცევი თან შეიძლება იკავს მის ა მე შეხედი ელა თან მარი ის უნდა აჭამო თან თან უნდა ილოцо ეს არის მეკობრები ეს არის მარაზმი აი აბსოლუტური სადიზმი არის რომელიც რომელიც ერში модებულია ესე რა თქო არ ვიცი ვინასწავს ამას მგვდლები ასწავლიან თუ ხალხი თვითონ იგონებს ამ რაღაცებს მე არ ვიცი ვინასწავს და რა მე ჩემთვის მგვდელს არ უთქვას რომ ილოცე არ უთქავს მაგრამ მრევლისგან მე მიიღებული მაქვს აუნა ილოცე არა ხო რადგან მხოლოდი რა თქმა უნდა გეუბნება ილოცე სანამ ზიარებას მიიღებ თულმე 50%-ი უნდა წაიკითხო შენი თავის ლანძღვის და მეરે უნდა მიიღო ზიარება თულმე რა ანუ ეს ძალიან დაზიანებული სულის გამოცხილია მეკობროო ქრისტეს სიხვარამის იცხის დაიკითხეთ сахарებაში ქრისტე როგორ გვარიგებს როგორ უნდა ვილოცოთო აა ისე კი არა რომ როგორ შეიძლება დაგარიგებენო და დაგავალებენო იმდეს გალოცინებენო თვითონ არ გააკეთებენ იმსნახევარსო და შენ კი მხოლოდ ლოცაგებალებ ამაო ჩვენო ხო და აა მედიტაციაში ანუ გულში ჩასვლის მდგომარეობა რა არის თუ არა მედიტაციაში ყოფნა შენ თუ არ დაჯექი, მოშობუნდ კომარეობაში თუ არ იყავი, ან დაჯექი ისე მოშობუნდ კომარეობაში და დრო აიღე შენთვის, დახუჭე თვალები და მოუსმინე საშიამო მუსიკას, თუ საერთოდ არ მოუსმინე, შენი საქმე მუსიკა არაფერშე არ გვაზიანებს. ეს არის მედიტაცია, მეკობრებო და მედიტაცია არაფერშუაში არ არის ბუდა მედიტაციასთან. და სხვადასხვა ის ბუდა სიტყვები, ქრისტეს სიტყვებს ერთ ერთជាმთხევა. ანუ ქრისტეს სიტყვები ბუდა სიტყვებს ერთ ერთជាმთხევა. ასევე აა კონფუციუსის სიტყვები აა ყველა იმ აა ასევე კიდე ჩამოთვლი. ლაო ძირას საუბრობდა, ხო? ნებისმიერი აა მაგალითი ცნობიერება, რომელიც ყოფილი ქრისტეს შობამდე 5000 წლით ადრე, 10000 წლით ადრე, ამას არ უარყოფს ქრისტე. არც უგულებელყოფს და არც ამბობს იმას, რომ არ გახდით ბუდიისტები და არ გახდეთ არ მოусვინეთ კონფუციუს, არ მოусვინოთ ლაოცის, არ გეუბნება ამას ქრისტე, მეგობრო. ჩვენ გეუბნება ქრისტე, წაიკითხე ყოველ წერილს. ა ამაღლე შენი ცნობიერება, ეძებე. შენ, წეშმარიტება ეძებე, ყოველაფეში და ყველგან. მედიტაციაში? იოგ, იოგები არ შეიძლება თორმე იოგა. რატოა რატო გზალავთუჩით იოგას, იცით? იოგა როცა შენ ქრისტეს განახლois, მერე კითხვებს გიჩენს. ეს რატოა ესე? ეს რატოა ისე? ეს რატო წერია? ამას რატო გვეუბნები? ეს და არ შეიძლება და ეს ხოლმეებს რაში სჭირდებათ? თავი აიქენ ძლივს სწავლობენ რაღაცას 1-2 ლოცას, რომელიც წირვის დროს აღევლინება და მერე ძლივს კამო იმუშავებენ ფულს მაღაში. ხვდები და ეხლა შენ კითხwebs გასცენ კიდე პასუხი და იქ კითხონი ციგნები და ჩაძვრენ იქ ჭეშმარიტებაში რაში სჭirdებათ ეგ მაგათ. პრინციპში ყველაngModel მიდის დღესდღეობით თავის არსენად, ვინც ვისაც მაღალი განათლება არა აქვს და სასწავლებაში ვერ მოხვდა, მიდის სასულიერო აკადემია სამთავრობებს და სასულიერო აკადემიაში კიდე холоდიმებს იტოვებენ, ვინც ვინც ვერ ასრონებს. მე ვიზაც კითხები არა აქვს. ზེད་მეტი კითხები ვისაც არა აქვს, იმას ისწოვებენ. და ვისაც კითხები აქვს, იმას გამო რიცხავენ სასულიერო აკადემიიდან. ხვდებით და ეხლა მაგათი მაგათთვის რა რატო უნდა იყოს ის კეთილდღეო და სასურველი რომ შენ განათლებული ადამიანი რომელსაც ბევრი კითხები აქვს, მღდელს მიხვიდე და გამოუტენო კითხები თა არა აქვს მაგის არც თავი, არც ზალა, არც სურვილი. ამიტომ გეუბნები მე შენ დაცხნარდი რა, მოწაი კითხავ ამ сахарებას. მოიცა რა მაგის თავი არ მაქვს. მაგ კითხების თავი არ მაქვს, ხა შენ გაგცე მე თვითონ ვერ გამიგია. ნორმალურად. აი ეს არის მათი შინაგანი მდგომარეობა, მერე ასე დავაკვირდი. შეკაიქალ კაცო, აა წმინდანაც შერაცული თამარის. და დავითის, ხო? სწვიდანა სწვიდანაც შეراسქული თამარის დაბადების წელი არც ერთმა არ იცოდა ნორმალურად და არც ერთმა არ იცის, როცა პირდაპირ ქართლის ხოროებაში გიწერია როდის დაიბადა თამარი. და შენ გგონიან რა რაღაცა აიცა სად სად ცხოვრობთ მე რო ხდები რა. როგორ ესე იგი აკადემიურ განათლებას ამობრუშენ აკადემიური კანათება გახ ხარ მოძღარი, ხარ პატრიარქი თუნდაც ხო? და არიცი თამარ მეფე როდის დაიბადა? როცა გიწერია ქართლის ცხოვრებაში ზუსტად გიწერია როდის დაიბადა. და შენ მე მატყუებ და მეუბნები რომ 1160 წელს დაიბადა. რატომ მატყუებ? ან შენ თავស្រათო იტყუებ, ან ვინმეს რათ უატყუებ, ან გეზარება წაკითხვა, მაშინ რა გინდა პატრიარკა თუ შენ წაკითხვა გეზარება? თושენ გამოკვლევა გეზარება. ამა თუ იმ საკითხისაც ეvalueOf პატრიარქს რომ გამოიკვლოს სასულიერო დოგმატები იმუშაოს 24 საათი ამ დოგმატებზე გადამოწმოს რომელია სწორი, რომელი არ არის სწორი, რომელია მცდარი, რომელი არ არის მცდარი. ამოქეკოს რაც კი ინფორმაცია, რა ინფორმაციაში ამოქეკوارის, ოღონდაც কিতხები არ დასვებ მაცალე ცხოვრება. აი ესეთ ესეთი სულისკეთების შასულიერო პირები ყვავს ჩვენ და მეცნიერები, მეგობრებო. მეცნიერები, რომლებიც აი ნახევარ ფეხზე გავლენ მასალებს, დებენ წინ და وينს ჩახეკილია და შაპულიანად ეცნობა. მასალებს იმას არ ახარებენ გეუბნები და ახლა როგორ დაიჯერო, რომ მართლა ჩვენს ან სახელმწიფო შენ საპატრიარქოში ქართლების ზიან. აი როგორ დაიჯერო, როცა არ აინტერესებთ და არც არასდროს არ დაინტერესებულან იმით, რომ გამოიკლიონ ინფორმაციები. რა წერია? სასკოლე ისტორიაში, სკოლებში, სასწავლო პროგრამაში ისწავლა მცდარი დაბადების თარიღები მეფეების, ჩვენი მეფეების, როცა ჩვენ გვაქვს ყველანაირი ინფორმაცია, რომ გადავამოწმოთ და თქვა რომ თამარ მეფე კი არ დაიბადა 1060 წელს, დაიბადა 1150 წელს. კი არ გარდაიცვალა 1013 წელს თუ 12 წელს თუ 11 წელს, გადაიცა გარდაიცვალა 1202 წელს. ზუსტად წერია, გიწერიათ რაღაც რაღაც იძახი რომ არ ვიცით. ვიცით, კაცო, ვიცით. ისიც ვიცით. კელაფერი ვიცით თუ კი შენ ადგები გადაშლი ციგსა წაიკითხავ და შენ თუ კითხო არისი დაავალე რა ამდენი სასულიერო მოსწავლეკღავს იმას მაინც დაავალე გადაამოწმებინე რა რა გჭირთ ხალხო მე ვერ ხვდები რა რა საჭირო საქართველოს რა დღეშია საქართველოს ანუ სათავეში მოსული არიან ის ხალხი ვისაც აინტერესებს მხოლოდ საკუთარი ჯიბის გასკელება და საპატრიარქოშიც არიანის ხალხი მოსული, ვისაც აინტერესებს ნეტარებაში ყოფნა. ნეტარებაში ყოფნა რა არის, იცით? განცხრომაში ყოფნა, აი რა, კარგი მობილური მიჭiros, კარგი ஜிპ-ით და მაგარ შემოსავალს ღუნავ ჩემი მრევლის სახით რა. აი ეგ ერთადერთი ადამიანი ვიცი, რომელიც სიგნებში ხიქეკება, ეს არის მეუფე იოანე. დანარჩენი, არ ვიცი, ვინ რა იქეკა და ამობენ, რა ისე რა ქვია, მეუფე ანანია, აგერ თულენ რაღაცა ისტორიებს იმაშება, იყლევს რა და ისტორიებს თუ იყლევს შეკაი კაცო, ის არიცი თამარ მეფე როდის დაიបადა? ერთი გამაგებინე წმინდან იქღავთ, მარტო სასულიერო, მარტო ისა, პოლიტიკური პირი კი არ იყო თამარი. წმინდანად აღიარეთ, ხო? და ის არიცით როდის დაიपाდა? ზუსტი დაბადების თარიღი არიცით ვითო? რას მეკაიფები შენო? რა, ანუ თქვენ გინათ რომ მითხრათ რომ თქვენ მასწავлит. მე რამეს ამ ისტორიას და ამ კიდე ქრისტეზე ვინმე რამეს მასწავლოს სასულიერო პირები და? და თან კიდე რომ გაბრალებენ აქ რო შიზოფრენი ხარ ვიღაც ახალი. თქვენ ნორმალურები ხართ საერთოდ რა. არ ვიცი რა მე მე უბრალოდ მე ვერ ხვდები, აი ამ ცხოვრების 100 წელი გაქვს მხოლოდ. ისიც თუ გაქვს 100 წელი, ხო? დაბადებიდან 20 წლამდე კი სწავლობ. 20 წლის მე მე. კარგი, 40 წელი შენი მოღვაწეობის ავიღოთ. ამ 40 წელსში, ხო? თუ ვერ მოასწარი განვითარება, რაღაცის გაკეთება, რა ჩემი ფეხის სასულიერო პირი ქია შენ რა აი ბოდიშით ეს ესეთ საუბრისთვის და ესე რომ არ ვისაუბრო სხვანაირად ეფექტური არ იქნება გამაგებინე ერთი რა თუნდაც აი ავიღოთ ის დავით აღმაშენებლის დარწმუნებული ვარ ახლა მე რომ გადავხედო ციგნი და ჩავიხედო დავით აღმაშენებლის დაბადების تاريخი დარწმუნებული ვარ რომ ისიც შეცდომით იქნება მოწოდებული ჩვენამდე დღემდე ბიჭო 10 წელს უგარგავთ, 10 წელს უგარგავთ. 10 წელი ის ხომ არ არის, საكو 1 წელი ან 1 თვე. 10 წელი არის სერიოზული საKITXI, როცა ადამიანები არ იყვნენ იმ ილუზიაში, რომ ადრე თულმე 16 წლის ბავშვები მეფობდნენ? არა, შილო არ არის ყოი, არც არის რომ შემეფია 16 წლის არავის. არავის არ უმეფია 16 წლის ჩვენს მეფეს. და გადაამოწმეთ ეს თქვენი ინფორმაციები. რა თუ ხართ ისენი, რა ქვია, პირებით თუ პირებით თუ ქვიათ თქვენ რაღაცა მოღვაწე პირები თუ ქვიათ. ეხლა გადავედი სხვა თემაზე, მაგრამ მაგას ვამბობ, რა, ხალხი ისეთი დაზომბირებულია, რომ იმას მეკითხება, რომ ખ્રિસ્ტე მედიტაციაო, მედიტაციას აღიარებდა ખ્રિસ્ტეოო. შულო, კრისტე თუ მედიტაციას აღიარებს, დავა გულიში როგორ ჩახვიდე 40 დღე რომ იმარხულა იქ უდაბნოში, აბა რა არის ეგ? მედიტაცია არ არის ეგ. თუ იქ 40 დღე მუშაობდა, იქ მუშავდა, იმაშებოდა, რა ქვია. დადიოდა აკეთი კიდი რაღაცებს აკეთებდა. 40 დღე იმარხულა ის შიმშილს კაცმა და შენ მე შენ ვერ მიხდი იმას შენით რომ თურმე მედიტაციას აღიარებს, კრისტე? ცოტა თუ არ გაგიბრაზდით, ისე არ შეიძლება. თქვენით უნდა დაიწყოთ აზროვნება ხალხო. მე კი არ უნდა მოკითხოთ. თქვენით უნდა დაიწყოთ აზროვნება. მკითხეთ, არ გაkcem პასუხს, მაგრამ ithi რა არის? აი, ისე кенით რომ თქვენით იაზროვნოთ და თქვენით ა ჩვენ მიგვაჩვიეს ესეთ რაღაცას, რომ თქვენით ვერიაზროვნებთ. შენ თუ არquiteხეთ თქვენი დარгадаაცクイდოთ თქვენი თ ვერ გადაצクイდათ აცრაა უצილებელია ძარი ინფორმაციების მიღება აუצილებელია ევროპაში შესა აუצილებელია ის აუצილებელი შენ თვითონ იაზრონე რა არის აუצილებელი სასიკეთოთ რომ ვიცხოვროთ შენ თუ ჩაგიდეს twinში რომ რუსეთთან ურთიერთობა აუצილებელია შენ თვითონ იაზრონე და მიხდი რომ რუსეთი გჭირდება თუ არა? შენ თვითონ მიხდი. თუ ვერ მიხვდები, მაშინ შენ დაიჯერებ იმას, სიტყვებს, კაბაში გამოწყობილ ხალხის სიტყვებს, რომელიც ამბობს რუსეთის ناقიდია თლიანან საპატრიარკო, ამბობს, რუსეთი გჭირდება. შენ თვითონ თუ ვერIASრონ მე ვერ გეტყვი შენ რომ რუსეთი არ გჭირდება, ვერ გეტყვი, მე რომ რაც არ უნდა გითხრა და გარწმუნო შენ არ დაიჯერე. იმიტომ რომ შენთა საკუთარი აზრი არ გაგაჩნია ხვდები ამიტომ ქრისტე ყოველს გვარიგებს რომ შენ გქონდეს საკუთარი აზრი შენ თავად შენ თავად უნდა მიპასუხო მე როცა შემხვდები და მიცნო მე როცა შეგხვდები და იქ მეუფეს კი არ უნდა ეკითხო ეს ქრისტიარი სო ან ვინメს პატრიარქს ან ვიღაცას რო აფანატებდხოლმე მაგაც იმას კი არ უნდა ეკითხო ქრისტიარი თუ არა ესო შენ თვითონ მიხვდე და შეგეძლოს შენც წინაშე ვინდკას ქრისტედ გას თუ ანტიქრისტე. ამიტომ მ არ ვიცი, რა ვიცი ხო, მაგალითად ა მე განსაკუთრებული სწავლება არავის არ მოუცია ჩემთვის და ბავშობიდან უზრდებ ვიძალიან შეუულებელი ვარ 90-იან წლებში გაჭიროებაში და მე განსაკუთრებული ციგნები, ჩემთვის არავის არ მოუწოდებია ისე რომ აიხლაშვილი ისისწავლა და აქედან არ განმივითარდა მე ასროონება რომ ვინმე მ რაღაცა განსაკუთრებული მონსამია შესაძლებელი, ბელიციგნია რაღაც. არა, ჩემი აბსოლუტურად საკუთარი ასროონებით განმივითარდა ეს ჩემი ასროონება როგორც მაქვს მე და დარწმუნებული ვარ თქვენს თქვენს იგივენაირად შეგეძლოთ თქვენი საკუთარი თავების განვითარება როგორც ა მაგრამ მაგრამ მე გეტყვით რამ რამ მიშवला მეგობრებო მე გეტყვით რამ მიშवला მე როცა ვიყავი ერთი პერიოდი ასევე მოჯადოვებული მაგეკლესიის მიერ ერთმა ძალიან კარგმა пировნებამ არ დავასახელებ სახელს ზუსტად რა არის იმიტომ რომ ას პრობლემებში შეექმნა ამის გამო ა მე чамახიდა იმ სიმართლეში რაც იყო საპატრიარქოს უკან და მე მითხრა ის რაც იყო საჭირო ჩემი გამოფხიზლებისთვის რომ არ ყოფილიყავი სულ ამ ჭიდილში რომ აიხლა მე ჩემ ამ პარტაონებაში ვარ თუ მართლა საპატრიარქოში რასაც ვხედავის მართალია რასაც ვხედავ არასწორობას ნახე როგორ გიტრიალებენ შენი დაზიანებული ბუნების გამო ხედავ შენ თურმე იქ არასწორ არასწორ საქციелებს და ეგ განპარტავება შემოინანიე ეგ მოინანიე ისა პატრიარქი რომ რაღაცა გაგანიხილე მოინანიე მე მხელთა რატო უნდა მოინანიო რა უნდა მოინანიო როცა ვიღაცას განიხილავ ვიღაცის საქციელებს განიხილავ სწორედ მაგაში გამოდის ადამიანი და იმ სიბნელიდან, ანუ დისკუსიაში და ფიმაზე ფიქრში გამოდის. რაღაცის ფიქრში გამოდის ადამიანის სიბნელიდან. და შენ თუ სიბნელიდან არ გამოხვედი, ღმერთმა დაგიფაროთ ყველა დარჩებით ისეთ მდგომარეობაში, როგორც მივიყავი 5 წლის ციხე. 5 წლის ციხე თუ 4 წლის ციხე, როცა იყო. რომ მეგონა, რომ აი მართლა ჩემი დაცემული ბუნებიდან გამომდინარე აზრებია ის რომ მე ვხედავ ეს ჯოჯოა მართლა რაღაცა თვალებს უპაჭუნებს ბავშვებს ის პატრიარქი მართლა რაღაცა რაღაცებს იმაშובה ვხედავ ადამიანები საერთოდ არ არის მადლში იქ ისი ისი ისა რაღაცა მე მგონი რა ხდება რა ხდება ეს ხალხი სანამ მართლა კომპეტენტინო არ მითხრა შენ დაცემული ბუნებიდან გამოდინარე კი არა ფხიზელი თვალი გაქვს ალბათ და მაგიტომ ხდებიც რაც თვითონ იცოდა თვითონ 100%-ით რომ იცოდა იმით რომ გამოცيله მაქვს საკითხებში მითხრა რომ მართალი ხარ ასეც ხედავ არ წდები არანაირად არ წდები და მივხვდი რომ ესია შენ გაბნელებენ ან თქვენ გაბნელებენ მეკობრ მართლა გაბნელებენ რა ქრისტეს არ გაცნობენ თქვენ. გაიცანით თქვენი ქრისტე. გაიცანით. რომ მიხვდეთ რა არის ჭეშმარიტება, რომ მიხვდეთ თქვენს წინაშე რომ ქრისტე მოვა. იცნოთ ის. მ ღვდილს დაუკითხავთ და ღდილზე მ ნებართვის აღების განეშე. ხო ჩო მე გაუგნებული ვარ რა ეს რამდენი ერთი თვეა რაც ამ ამ ინფორმაციას გადავაწყდი და გაუგნებული ვარ რა შეკაი კაცო ვიღაცა წმინდანად აღიარეთ და ის არიცი როდის დაიបადა? თამარი ვინ აღიარა წმინდანად? პატრიარქმა არ აღიარა წმინდანად? პატრიარქმა ის არიცი 8160 წელს არ დააბადებულა თამარი და 16 წლის arasula ის المساხტრეთ? არ იchitz ისე? ეგ თუ არის ის, aba цმ인다נת როგორ აღიარა გამაგებინეთ. პატრიარქმა თამარის ნამდვილ დააბადების წელი თუ არის ის, იミსი მოღვაწეობის შესახება თუ არის ის цმ인다נת როგორ აღიარა და რიცხვის აღიარა ماشي цმ인다נת. ჰა? აი გამცეს ერთი პასუხი რა. რა რა დაინახა თამაში ესეთი цმ인다 თუ არის ის მის ცხოვრებას. რა ხან ეკლესიებია აშენა? ეკლესიები აგერ ივანიშვილმაცა აშენა, მერე Zwindania Ivanishvili? Kai ra? Kitkhovi khom ar gaqt. Tsavdi khada, tsukitkhovi gaqt omtserit piratshi. An tkuen tvisiasronet, tkuen. Tkuen titon gaitsit khome tkuentavs pasuxi. Kai ga? Kai ga? yeah <laughs>